მეკითხარ, ჯამში კონცენტრაციას ვერ აკეთებს ადამიანი რა, იმიტომ რომ აი მართლა ამ ურბანული ცხოვრებით ცხოვრება, რუტინა ყოველდღიური და ასე შემდეგ. და ბუნებრივია, რომ ქალაქში, რა თქმა უნდა, მეტი ყურადღების გაფანტვა, ხმაური და ხელისშემშლელი ფაქტორებია ძალიან ბევრი. როგორც კი ქალაქიდან გამოვდივართ, ეგრევე კონცენტრაცია გვაქვს ბუნებაზე, სიმშვიდეზე, ქარის თუ წვიმის ხნის მოსმენაზე. მეტად ვართ კონცენტრირებულები საკუთარ თავზე და ბუნებასთან სიახლოვეზე. ყველა მცენარეს თავისი ინდივიდუალური იმპულსი აქვს და ყველა სეზონს თავისი ხმა. ყველა ეს ხმა საერთო ჯამში ქმნის ერთ სრულ კომპოზიციას, რომელიც ბუნებასთან გვაკავშირებს. კონკრეტულ ადგილს აქვს თავისი თავისებურება, მათ შორის ამ ტყესაც, ამ ხეებსაც და ვცდილობთ, რომ სხვადასხვა ხეებისგან აღებული იმპულსებით შევქმნათ ერთი საერთო აუდიო ნაწარმოები, მუსიკალური ნაწარმოები.